უკრაინული ვაქცინა გამუშავებული. Look at this shit. ძალიან დიდი ბოდიში, თარგმანი გვინდა. Yes, just for a few minutes. Okay. Human rights issues, 200 years old. Yes. საუბარი შეეხო ძალიან ბევრ საკითხს, მათ შორის პენტენციალურ სისტემას, პრევენციის ეროვნული მექანიზმის საქმიანობას, დისკრიმინაციის წინააღმდეგ მიღებულ ახალ კანონს და ამ სფეროში ჩვენ საქმიანობას, უმცირესობებს, სასამართლო სისტემას, ასევე იყო საუბარი კონფლიქტურ რეგიონებში არსებულ მდგომარეობის შესახებ, ოჯახში ძალადობის, ზოგადად გენდერული თანასწორობის და ქალთა უფლებების საკითხებზე. ანუ ჩვენ ფაქტიურად მოვიცავით ძალიან ბევრი საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ ასევე დავგეგმეთ ერთობლივი თანამშრომლობა. გარდა ამისა, სახალხო დამცველი ასევე მიიღებს მონაწილეობას მიმდინარე წლის ივლისში გაეროს სხვადასხვა კომიტეტების მუშაობაში, მათ შორის ალტერნატიული ანგარიშის წარმოდგენის თვალსაზრისით. ანუ ჩვენ გვექნება დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით უკვე გაეროს ტრიბუნაზეც.